ჩემი თავი დავინახე ისევ იქ დასაწყისში 16, 15, 14 წლის რო ვიყავი და ეს დანარჩენი აქეთ განდლილი ცხოვრება მაშინ რო ვფიქრობდი რაღაცა მეგონა რომ მწვერვალები უნდა გადამეარა დედასთან ვამობდი მამასთან ხალხთან შეჯიბრი ვიღაცა ცუდი ვიღაცა კარგი და წამში გაქრა ეს ყველაფერი ხდება იმიტომ რომ უკვე 16 წლიდან 52 წელი უკან არის ხა დღეს ჩემ ცხოვრებას ვხედავ უკან იმიტომ რომ სიმშვიდის ეპოქა მაგ როლში აღარ ვარ ცხოვრების და მაშინ რო ხედავდი დიდი ამბიციით დიდი ეგოთი დღეს რო დავინახე რომ ეს ყველაფერი იყო აბსურდი რომ დღეს დედაჩემის და მამაჩემის ერთი შეხედვა და საუბარი მირჩევნია ყველაფერს აბსოლუტურად რა ომიც მე მათთან მქონდა და მეგობრებთან თუ ყველა ჩემი ბავშვობასთან თუ ნებისმიერ შეყვარებულთან აი ის წამი რომელიც იყო კარგი და დანარჩენი ყველაფერი იყო ბოდოს ყველა მიდიშვენი ცხოვრებიდან და ჩვენს მივდივართ საბოლოო ჯამში ვიღაც ყველას ცხოვრებიდან და რჩება ერთადერთი რამ სისავსე რომელსაც იმ მომენტში მე სიყვარული დავარქვი რა აი ამ ყველაფრის მიღმა როცა უკან მოიხედავ და ხვდები რომ რატო რისთვის მჭირდებოდა ეს ომი რისთვის მჭირდებოდა აი ეს ყველაფერი და მაშინ დავწერე ისეთი რაღაცა სევდა გამომყვა და თითქოს ზემოდან დავინახე ჩემი თავით, ჩემი გზაც, ჩემი განვლილი, ჩემი სულელური ეგოცენტრული სურვილები და ფიქრები და მთელი ფსიქოლოგია, ფილოსოფია მეთქი ჯანდაბამდის გზა ქონია ამ ყველაფერს აზრი არაფერს არ აქვს. აი იმ სისავსე რო შემოდის ადამიანთან რო ზიხარ და ხვდები რომ არაფერი არ გინდა. აი ეს მგონია მე დღეს სიყვარული რა.